ჩაფხუტის ბუთუს სისტემაზე ფრიტკონზე KY-Pro-ზე ძალიან ბევრი ვისაუბრეთ, მაგრამ არ დაგვიტესტა სულ თავარი ფუნქცია, რაც ყველაზე საინტერესო და მნიშვნელოვანია მეგობრებისთვის, რომლებიც ერთად გადაწყვეტენ ამ მოწყობილობის შეძენას. ამ მოწყობილობას აქვს ფუნქცია, რომ ჩაშენებული რადიოთი რაციით იკონტაქტონ ერთმანეთთან, ისე რომ არ გამოიყენონ არც ინტერნეტი და არც ჩვეულებრივი ზარი. ეს ფუნქცია ვერ დაიტესტება თუ არ ნახე ადამიანი, რომელსაც აქვს შენაერივე KY-Pro და აი ეს არის ის ადამიანი. Salami. როგორ ხარ? Magrat. Da, მე აკვედავ ALM-ის ხელთათმანს, რომელიც ზუსტად ესეთი მაქვს მეც. Ვა, მაგრა ჩენ? კი. შენ აა. გაუმარჯოს, გაუმარჯოს. გაიხარე, გაიხარე. გაუმარჯოს, გაუმარჯოს. უყურებთ ახს ესე იგი. გაიხარე, მადლობა. ესე იგი, ეს არის users manual-ი, იგივე სახელმძღვანელო, სადაც წერია როგორ უნდა დავაკონექტოთ ერთმანეთთან ორი მოწყობილობა. აი აქ არის ზუსტად ის ფუნქცია, რომელიც ჩვენ გვაინტერესებს, დაკონექტება სხვა მოწყობილობასთან. შეგვიძლია უბრალოდ ჩავთოთ. აჰა. ა პრინციპში შეგიძლია გეხუროს, იმიტომ რომ ხმა ხომ უნდა გავიგოთ. აა 8 წამის განმავლობაში ვაწერთ აი ამ ღილაკს, რომელიც ზევით არის ჩართვა გამორთვის ღილაკი. კაი, გამორთულიდან ცადოთ ჩართვა. კაი, 3 4 1 2 3 4 8. აა ფერინგო დაიძახა. აბა ნახოთ და აბა ეხა შენ დააჭირე აი ზედა ღილაკს, აი ღილაკს ერთხელ. ხო, ზარი გამოდის, ხო თითქოს. აი ინტერკომ კონექტედ მითხრა. ნაის. შენს გესმის ხო? გადასარევია, ხმას აუწიოთ ბოლომდე. აჰა, აუ როგორ ასწორებს, ძალიან მაგარია. კოლს ერთი პრობლემა ისაა, რომ აი ნაფეტრებისკენ და იქით რომ გადავდივართ ხოლმე ზევით, იქ რაღაცა ვეღარ იჭერს ინტერნეტი და მომენტებში გვიჭედავს ხოლმე რა. ჩვეულებრივ, ხო, ჩვეულებრივ ზარზეც იგივე არის და აი ეს პირდაპირ რადიოთი უკონტაქტდება რა და საინტერესო არის, აბა რა შედეგს მოგცემს. მაზილზე, რამხელა მაზილზე იმას ისა. ხო. აი ეგარი, ამას 1200 უწერია როგორც მახსოვს და აგერ ახლა ვნახავთ სინამდვილეში გამოდის თუ არა ეგ 1200 მეტრი. აა შეგვიძლია პრინციპში რუსთაველზე სადმე ეგეთ ადგილას ავიდეთ, რომ მეფსე რო გამოჩდება რამდენია მე სადვარ და შენ სათხარ. სხვათა შორის ჩვეულებრივ ქოლთან შედარებით, ზართან შედარებით, ალბათ ერთი ორჯერ უფრო ხმამაღლამეს მის და ეგ ცოტა ჩაგრავს WhatsApp-თან, Viber-თან ჩვეულებრივი ზარით დარეკვას, იმიტომ რომ rato იქაც ხო შეიძლება რომ ესე კარგად ისმოდეს. ანუ ეხა ეს პირდაპირი კონტაქტი ძალიან კარგად ისმის რა. შენ შეგიძლია აი აქ გააჩერო რესპუბლიკასთან სადმე. მე წავალ თავისუფლების მოედანზე დავკრუგავ და სად გაგვიჭდება კონტაქტი, ეგ იქნება ძალიან კაი ინდიკატორი რა. ოკეი. ამ ტურებს ასაც ვა მაგარია. და პასაჩურის ესენი ვიდეოებიდან ჩამოძვე გადაიწყვეტს. ხა. მე ვიტები ხო. უკვე ძალიან გამიფუჭდა ხმის ხარისხი, რო გამოვთქვი ოპერას უკვე ძალიან აიზილა ხმა. ეხლა ჩვენ ამას არ ვთიშავთ, მე თავისუფლების მოედანზე მოვტრიალდები და წამოვალ ისე უკან. ეხლა გაჩერებულია, ნახოთ რა ადგილას დაკონექტდება ისევ თავისით გაწყვეტილი სიგნალი. ახლოვდები ქაშვეთის ეკლესიას. ნელ-ნელა რაღაც მომენტში უკვე მაქვს მოლოდინი, რომ უნდა აღდგეს კონტაქტი. რუსთაველის თეატრი. უახლოვდები ოპერას. უკვე ვხედავ ბექას, მაგრამ გათიშული არის ისევ. ან როგორ ჩანს ბოლომდე თუ მოწყდები, მე ისევ თავიდან გიწევს დაკონექტება. ესე იგი ეს რო გაწყდება, თავიდან უნდა დააკონექტო. ხო, ეგ არის. შო, აა რა მაგარია, ერთხელ დავაჭირე ისევ და ავტომატურად დაკონექტდა. აჰა. კაი. შუაზე რადიოზე გადაირთო და შეშინი ისმოდა და ზედას დავაჭირე ერთხელ და მიაკონექტდა ისევ. ანუ ველოსიპედზე წავიხავი, გაჭდები. ხო. და მართლა, ო ლაშა ძმა არის. პაპუნა და ლაშა. კი, პაპუნა და ლაშა. მაგარი ხალხია, კი, ნამდვილად და ზუსტად სამი გაკვეთილის მერე გავედი პირდაპირ. ხო. და ავიღეთ რავა რა. ისეო მოტუნო ვიყიდოთ რა. ხო. კრაკრას შენ კონდა გაგებული ენკა 40-ის ვიდეო რა და თან არ მიდოდა ეს. ხო. და ისეთი რავი და რაღაცა რა. ხო. და რო პირველი მე დავა და მე ვოთა შეჩული ხომ რა. ორი წელი მიარე მაგ აჰა. გაგიწორდა მოგეწონა ეგ მოდელი? კი, სხვათა შორის, აი, რასაც ქვია მართლა რა, აი, გამძლეს არის. კი. ო, ასოციც მიდიხარ და ტრეილერი რო ჩაგილის და გაჩერებული ხარ. მიგანიავებს. ხო. ეს ისევა რა და მეტი რაღაცა უბრალოდ
რაღაცა სხვა გინდა. კატონებზე გადავიდეთ მოვიანო. კი, კი. ესე იგი, მეგობრებო, მეორე ტესტი რაც ახლა ვაკეთებთ არის კახეთის გზატკეცილზე ავალთ. მაღალ სიჩქარეს დავტესტავთ, იმიტომ რომ საინტერესო არის რამდენად თუნდაც ერთმანეთთან ახლოს, მაგრამ დიდ სიჩქარეში ართმევს თავს ეს მოწყობილობა, რომ ხმა სწორად გადასცეს და ასევე დავტესტავთ მაღალ სიჩქარეს პლუს დისტანცია, ანუ სადღაც 100-200 300 მეტრით გავზრდით და დავაკვირდებით რა დისტანციაზე გვეყოფა ეს კონტაქტი. აბა მოდი ჩავაჭიროთ. მე ცოტა თავამინა თქვამია ჩემგან ჩაჭერა, მაგრამ რა შემიძლია მივაჭერ. მოდი ჯობია შენ წახვიდე ალბათ წინ და 80-ით მივდივართ ახლა ერთმანეთთან ახლო ახლოს ვარ, სადღაც ალბათ 10 მეტრი გვაქვს სხვაობა. როგორ გესმის შემიხმა? მეც აი იდეალურად. აბა ჩავაჭიროთ ცოტა. საკაიფოდ მესმის 90-ით მივდივარ მე. გადასარევად მესმის. აბა კიდე უფრო მეტად წადი შენ. ანუ უფრო შორს წადი და თან მე რო გელაპარაკები, როცა ვეღარ გაიგებ ხმას მითხარი რა. მე ცოტა შევანელებ. მე მოვდივარ 90-ით. ძალიან შორს ხარ უკვე წერტილად ხედავ. 90-ით მოვდივარ მე მეც შეულებრივად მესმის. აბა როგორ გესმის? კი, ეგ მონი ხარის არის, იმიტომ რომ ინფორმაცია მოდის პროსტა გარჩევადობა მოაკლდა. მე უხარია ეს რომი მაგრამ მე ის მაჩქარია. ხო ხო ხო, მე რაც მიყენია, მე მიყენია ახლა უკან. სიბნელეში ცი რა, მაგრამ სწორედ ტიპები ხედავენ. ყურადღებას იქცევს, რომ თან აინტერესებს რა არის და ეგ არ გამიწესია. ხო. ხო და რას ამბობდი, რომ ვიყიდეო რაღაცაო? აა, ბოლო. აა, ბოლო იყო მართლა? მე ბოლო იყო, მეტი არ ხო. აუ, ესე იგი. რაღაცა ბოლო ის რომ მიმაქესი, რაღაცა ჩიქარ გამოვაყალიბე, აი, სარკად აგვესოში მან ჩაპტიში მართლა მითა, იმიტომ რომ ეს აუ ის რაც ხო ხო მოტოსთვის ცოტა მეორე ჩაფუტი ცოტა საჭირო თემაა რა მაინც. კი, აი მე მაგალითად სკუტერზე ხო ეს მახურავს და მოტოზე იმ ნოლანს ვიხურავ, იმიტომ რომ ის ნოლან ვაფ შეხვაგან, ნუ იმას ფასი სხვა აქ რა და ფასი სხვა აქ. ხო, აი ვიზუალი და მე ვარ. აუ, ხო ხო და მე ვარ, აი საერთო აი ნარდო გრეი. ხო, ეს ფერი და ცოტა აი ეგეთ ფერები და არ მე ვარ. მეც მაგრას აი თან შენი მოტოს. აუ, იმას იმენა მიაკოდა. ხო, იმენა დახატა. კი, იმენა ერთი დააჭარა. კი. ესე იგი, ჩემო კარგებო, მორჩა ჩვენი ტესტი. ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ რომ დრო გამონახე, იმიტომ რომ აი ბოლო იყო, ბოლო ვიყიდეო და პოულობი ადამიანს რო ეს დაგვეტესტა. ტესტი ჩაბარებული აქვს ამ მოწყობილობა, სელი მუღამი ამ მოწყობილობების ის არის, რომ ყველანაირი ინტერნეტის და კოლის გაზარის გარეშე უკავშირდება 6 ნივთი ერთმანეთს, ანუ 6 ესეთი ერთმანეთს. ნახოთ 6 როგორ გაშლის. თან მე მან თქვა ის ერთმანეთს გადასცემენ, ანუ ეს რაღაცა ბადეს როლს თამაშობს და პირველი რო სუბოლოში იყოს და ბოლო აი ანუ სადღაც კილომეტრაჟზე გაშლის უფრო მეძე რა. აჰა, გასაგებია როგორც არის. კაი ტესტი იქნება ფოტოშოპი. კი, მაგასაც გადავიღებთ. არ მოიწყინოთ, არხი უეჭველი გამოიწერეთ, ერთი ცალიგული დატოვეთ კომენტარებში, მაგრად მეხმარება ამ საქმის კეთებაში და ლაიქეთ ვიდეო. ამ კაი კაც დიდი მადლობა. შევხვდებით შემდეგ ვიდეოში. ეს არის ყოველდღიური მოტო ვიდეო ბლოგი, ამიტომ გამოიწერე არხი და ხვალ ისევ აიტურთება დაახლოებით ისევ ამ დროს საღამოს ახალი ვიდეო. დროებით.